საქართველოს გზა სალომე ზურაბიშვილის ბათუმის მერობის კანდიდატმა გოჩა გუგუნავამ ამომრჩეველთან პირველი მასშტაბური შეხვედრა და პარტიული სიის პრეზენტაცია გამართა. მერობის კანდიდატის საარჩევნო ნომერი 18-ია. გოჩა გუგუნავას განცხადებით, საარჩევნო სია არა პოლიტიკოსებით, არამედ ღირსეული ბათუმელებით დაკომპლექტდა. წარდგენას პარტიის ლიდერი სალომე ზურაბიშვილი ესწრებოდა, რომელმაც კანდიდატებს სრული ნდობა გამოუცხადა. ჩემი არჩევის შემთხვევაში ბათუმლები იგრძნობენ უმუშევრობის გადალახვას პირველ რიგში, რასაც ქვია ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, რაც ჩვენ ქალაქში დიდი პრობლემა არის, ამის გეგმა არსებობს, ჩვენ გვაქვს მაგის გეგმა, ჩვენ პრეზენტაციას, პროგრამის პრეზენტაციას ყველაფერს წარმოვადგენთ. გოჩა და მე მოვდივართ ბიზნესიდან და ჩვენი პრიორიტეტი არის, რომ მოვიზიდოთ ადგილობრივი ინვესტიციები. ჩემი ძალებით ჩავერთვები პოლიტიკაში შემდეგ ეტაპებისთვის. მე საპრეზიდენტოზე არ მიმიშვეს, როგორც კარგად იცით, ადგილობრივ არჩევნებზე სწორედ არის ის ტესტირება, რაც აუცილებელი არის ამ რომ ყველამ თქვას და გამოჩნდეს ის ნაწილი საქართველოსი, რომელიც დამალეს ჩემი არ მონაწილეობით და მე თუ ამას დავინახავ, მაშინ გასაგები არის ჩემთვის მე რა უნდა გავაკეთო.